მეგობრული ჟესტი თუ კახიკალაძის მიერ იძულებით შემოსილი ვალერი მელაძე. დავით თოკიტაშვილი გუშინელ ინტერვიუებში ამტკიცებდა, რომ სოციალურ ქსელებში გამოქვეყნებული ფოტოები ყალბია, თუმცა ვალერი მელაძის კომენტარის შემდეგ მან მომღერლის საქციელს ახალი ახსნა მოუძებნა. ამჯერად თოკიტაშვილი აცხადებს, რომ მელაძეს ქართული ოცნების მაისური ძალით ჩააცვეს. რუსეთში მოღვაწე ქართველმა მომღერალმა გუშინ ჩვენთან ინტერვიუში თავად დაადასტურა, რომ ოცნების მაისურის ჩაცმა მისი მეგობრული ჟესტი იყო. კახიკალაძის ფეისბუქის გვერდზე ამ ფოტოების გამოჩენის შემდეგ მედიას განსაკუთრებით ვალერი მელაძის კონცერტზე მისული პრეზიდენტის რეაქცია ინტერესებდა. თუმცა მიხეილ სააკაშვილმა ბათუმის პიაცა უკომენტაროდ დატოვა. კონცერტის ერთ-ერთი ორგანიზატორი დავით ოკიტაშვილი მეცხრე არხთან სატელეფონო საუბრისას ამბობს, რომ ფოტოები ვალერი მელაძისა და მიხეილ სააკაშვილის საუბრის თემა გახდა. ვალერიმ გააკეთა კომენტარი და მე ერთს გავაკეთე კომენტარს, რომ არ შეიძლება როდესაც ადამიანს ესეთ უხერხულ სიტუაციაში აკეთებს. ისი პრეზიდენტსაც შეხვდა და ამაზე ილაპარაკეთ. მოგვიანებით დავით ოკიტაშვილმა პრეზიდენტისა და მომღერლის შეხვედრა უარყო. ის ჯერ კიდევ გუშინდელ ინტერვიუებში ამტკიცებდა, რომ სურათები ფოტომონტაჟია. დღეს კი აცხადებს, რომ ვალერი მელაძის ქართული ოცნების მაისური იძულებით ჩააცვეს. თითქოს ძალის გამოყენებით მოხდა მაისურის ჩაცმა, ესეც სასაცილოა და მე ვფიქრობ ასეთი განცხადებები შეურაცხმყოფელია ბატონი მელაძის მიმართ. ჩემი გაგვირობა რაც გამოიწვია, რატომ ატყდა ასეთი აჟიოტაჟი ამ ფოტოებთან დაკავშირებით. თან ვალერის არანაირი პოლიტიკური განცხადება არ გაუკეთებ, არ ჩვენი მხრიდან არ ყოფილა არანაირი პოლიტიკური განცხადება და ეს იმ ადამიანის უფლება უნდა ქართული ოცნების მაისურს ჩაიცმოს, უნდა მილანის მაისურს ჩაიცმოს, არანაირი პრობლემა არ არის. თავად მომღერალმა კომენტარი ღამით კონცერტის დაწყებამდე გააკეთა. ვალერი მელაძეს მეცხრე არხთან საუბრისას ძალადობა არ უხსენებია. მან პოლიტიკასთან საკუთარ დამოკიდებულებასა და კახიკალაძესთან მეგობრობაზე ისაუბრა. Мы с Кахикалаძე дружим больше 15 лет. Мы близкие друзья. Кахикалаძე ჩემი ახლო მეგობარია. ძალიან მიყვარდა დიდ პატივცემ. ჩვენი საერთო ფოტოსურათი პოლიტიკური აქცია არ არის. ეს უბრალოდ მეგობრული ფოტოა და არ მინდა ვინმე პოლიტიკურ კონტექსში განიხილოს. დღეს აქ საქველმოქმედო კონცერტზე ვარ. მუსიკა და პოლიტიკა შეუთავსებელია. თანაც მე პოლიტიკაში ბევრი არაფერი მესმის. ფოტოები, რომელზეც ვალერი მელაძეს ქართული ოცნების მაისურიაცვია კონცერტის წინ ბათუმში სასტუმროს ნომერშია გადაღებული.